მოგესალმებით ყველას, მე ვარ დიო და დღეს ამ ვიდეო კელკეთში მინდა შეგასწავლოთ თუ როგორ გავწმინდოთ ჩვენი კომპიუტერი ვირუსებისგან და ზემედი ფაილებისგან. პატარა პროგრამა ქლიანერი, ვინც არ იცით ამ ვიდეოს იმისთვის ვიღებ. მე უკვე გადმოწერილი მაქვს და აღარ გამოვიწერ და ამ გადმოსაწერ ლინკს ამ ვიდეოს ქვემოთ იხილავთ. გავხსნათ ეს პროგრამა. დავაწვევით ანალიზი. მე სულ ახალი გასუფთავებული მაქვს კომპიუტერი და ამიტომ ამომიგდო ასეთი ცოტა რაღაც. დავაწვევით გასუფთავებას. სანამ არ მორჩება, კიდევ გასუფთავებას დავაწვევით. კიდევ. როგორც ხედავთ, არანაირი ვირუსი აღარ არის ჩემ კომპიუტერში. ჩემო მეგობრებო, სულ ეს იყო რისის სწავლებაც მინდოდა. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. წინასწარ დიდი მადლობა ყველას. კარგად ბრძანდებოდეთ. თუ რამე ვერ გაიგეთ, შეგიძლიათ დამიმატოთ სკაიპზე gio.tochida.